Polots da 4 საათში საქართველოში ვირუსით ინფიცირების 577 დადასტურებული შემთხვევაა. აქედან სამეგრელო ზემოსვანეთში 24. რუხის კლინიკაში მკურნალობის კურს 47 COVID პაციენტი გადის. ფოთის ჰოსპიტალში 40 COVID პაციენტია, მათ შორის 5 მძიმე. სენამედის კლინიკაში მკურნალობის კურს 36 პაციენტი გადის, მათ შორის 3 მძიმე. ზუგდიდის რეფერალურ ჰოსპიტალში 19. აბაშის ევექსის COVID კლინიკაში 12 პაციენტია. Senagis Lazigametshi 27. Bolo 24 saatis ganmalobashi regionis mashtabit gamojanmrtvelda 72 adamiani, kholo sakarantines sirtseshi 71 piri imqopeba. Ფოთში არსებულ ვითარებაზე უფრო ვრცლად საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის წარმომადგენელი ნინო ლეფსაია გვესაუბრება. Მოგესალმებით, დღის განმავლობაში ფოთში დაფიქსირდა დასნებოვნები 9 ახალი შემთხვევა. Bu am periyodisatis gamojantelebuli qav 3981 patsienti, aktiv patsientat itsleba 159 patsienti, matchovis stacionarum kunelobas garis 57 karantinshi mqopi qav 3 binaze hekimis metmoqureobis qav 99 patsienti, tvitizolatsiis periods garis 140 piri ესეა დღეისათვის ჩაუტარდა 220 აქედან 122 იყო გეგმიური დანარჩენი კი სიმპტომური პაციენტები.